ოზურგეთის საგანმანათლებლო რესურს ცენტრში შეკრებილ სერტიფიცირებულ პედაგოგებს სერტიფიკატები და ფასიანი საჩუქრები გადაცეს. უფრო ვრცლად ამ თემის შესახებ ნინო ვაშალომიძე ისაუბრებს. ოზურგეთის საგანმანათლებლო რესურს ცენტრში გუშინ თავი 26-ვე სერტიფიცირებულ პედაგოგს მოუყარეს. მასწავლებლების დაჯილდოებას, რომ საზეიმო ყველაფერი მისცემოდა, როგორც რესურს ცენტრის ხელმძღვანელმა ნელა იმედაშვილმა განაცხადა, პედაგოგების დასაჩუქრება გურიის გუბერნატორს ვალერი ჩიტაეშვისა და ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგებელს გია ტაკიძეს მიანდო. დაჯილდოების დაწყებამდე ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები წარმატებულ პედაგოგებს მიესალმნენ და მათ ღვაწლსა და დამსახურებაზე, ასევე ქვეყნისთვის განათლების სფეროს პრიორიტეტულობაზე ისაუბრეს. იმედაშვილმა დარბაზში შეკრებილ პედაგოგებს, რომლებაც აღნიშნულ სასერტიფიკაციო გამოცდებში ცოდნის მაღალი დონე და კვალიფიციურობა აჩვენეს, მადლობა გადაუხადა და მომავალი წარმატებები უსურვა. როგორც იმედაშვილმა განაცხადა, სერტიფიცირებული მასწავლებლები ახალი სასწავლო წლიდან 75 ლარით გაზრდილ ანაზღაურებას მიიღებენ. მარტის თვეში დაგეგმილ კომპიუტერისა და ელემენტარული უცხოენის გამოცდის ჯაბარების შემთხვევაში კი ხალხასი კიდევ 75 ლარით მოემადებათ. ითქვა ისიც, რომ მენტორ მასწავლებლად მუშაობა 160 ლარიან დანამატს ითვალისწინებს. ამავდროულად ასეთ პედაგოგს სამინისტროს მიერ ინიცირებულ სხვადასხვა პროექტებში ჩართვის შესაძლებლობაც მიეცემათ. შეგახსენებთ, რომ სასერტიფიკაციო გამოცდებში ოზურგეთიდან სულ 234 მასწავლებელი მონაწილეობდა. აქედან ორივე გამოცდა წარმატებით 26-მა, ხოლო ერთი გამოცდა 91-მა ჩააბარა. პედაგოგები, რომლებმაც საგამოცდო ბარიერი ვერ გადალახეს, მუშაობას ჩვეულებრივ აგრძელებენ და მათ 2014 წლამდე განმეორებით გამოცდაზე გასვლის საშუალება რამდენჯერმე მიეცემათ. დღეს ოზურგეთის საგანმანათლებლო რესურს ცენტრში შევიკრიბეთ იმ პედაგოგებთან ერთად, ვინც სასერტიფიკაციო გამოცდების წარმატებით ჩააბარა ორივე საგანში. შესაბამისად უკვე აიღო განათლების დამადასტურებელი სერტიფიკატი, მიენიჭა პედაგოგობის უფლება. ისინი არიან სულ 26-ნი პირველ ეტაპზე. მიულოცოთ, გვინდა წარმატებები უსურვოთ და გვინდა ვისურვოთ საერთო ჯამში, რომ ძალიან მალე მათ რიცხვს კიდევ ბევრი პედაგოგი შეემატოს და მე ვთვლი, რომ ეს სკოლის და ზოგადად ოზურგეთის განათლების სისტემის წარმატების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინდიკატორია. მინდა ძალიან დიდი კმაყოფილება გამოვთქვა დღევანდელი დღესთან დაკავშირებით და მიულოცო მასწავლებლებს, რომლებმაც მიიღეს სერტიფიკატები განათლების სამინისტროდან და აღვნიშნო, რომ წარმატება განათლების სისტემაში ნიშნავს ხვალინელი დღის წარმატებას, განათლებული თაობის მოსვლას, იმ თაობის, რომელმაც თაობაც უნდა იარსებოს აქ, მართოს ეს ცხოვრება, მართოს ეს რაიონი და ჩვენ ყოველთვის დაუდგებით გვერდში უმთავრეს გამგეობა მასწავლებლებსაც, რომ განვითარება მიეცეს სკოლებს, სწავლის სისტემებს, მასწავლებლებს მიეცეს ძალიან დიდი კარგი პირობები, რომ იმუშაონ. ძალიან სასიხარულო განცდა იყო, როცა გავიგე, რომ ორივე გამოცდა წარმატებით მქონდა გადალახული. მიმაჩნია, რომ მასწავლებელი თუ ხარ სკოლაში უნდა იყოს შენი საქმის სპეციალისტი და პროფესიონალი და ეს დაამტკიცო უნდა რომ ხარ არა მარტო გაკვეთილი, არამედ თუნდაც იმითაც, რასაც მოითხოვენ. ასე რომ ნებისმიერი გამოცდისათვის ყოველთვის მზად უნდა იყოს. ჩვენ კიდევ გველოდება წინ ახლა ინგლისურ ენასა და კომპიუტერში გამოცდები სერტიფიცირებულ მასწავლებლებს და მე და ჩემი სკოლიდან კიდევ ჩემს გარდა 200 სერტიფიცირებული, სამივე მზადებით იმისთვის, რომ ის გამოცდების წარმატებით დავძლიოთ. 2010 წლის გურიის რეგიონალური საიუბილეო საჭადრაკო რიგით მე-15 ჩემპიონატი აქტიურ ფაზაში შევიდა და უკვე ლიდერების გამოიკვეთნენ. ნახეთ ნინო ვაშალომიძის სიუჟეტი. 23 ნოემბერს საზეიმოდ დაწყებულ საჭადრაკო ჩემპიონატში 16 მოჭადრაკე მონაწილეობს, რომლებიც ორ ჯგუფში გადანაწილდნენ. როგორც აღნიშნული ასპარეზობის, ამავდროულად რეგიონული კვალიფიკაციის მსაჯმა ანზორ ქუტიძემ გითხრა, ტურნირი ორ ეტაპად ჩატარდება. პირველ ეტაპზე წრიული სისტემით თითოეული ჯგუფიდან 4 საუკეთესო მოთამაშე გამოვლინდება. ამ წესით შერჩეული 8 მოთამაშიდან გამარჯვებული 5 გახდება, რომლებიც სხვადასხვა საპრიზო ადგილებსა და ნომინაციებს გაინაწილებს. 4 დღის შედეგებით თუ მივსჯელებთ, ჯერჯერობით ჩოხატაურისა და ლანჩხუთის მოჭადრაკეები ლიდერობენ. პირველ ჯგუფში ლიდერობას ჩოხატაურელი გივი ქურიძე და ლანჩხუთელი ნუგზარ გვარჯალაძე ინაწილებენ, ხოლო მეორე ჯგუფში ჩოხატაურის მუნიციპალიტეტიდან კარლო ცხომელიძე, ლანჩხუთიდან ადამ ხუხუნაიშვილი, ოზურგეთიდან კი დავით კიღურაძე აქტიურობს. სპორტის განვითარების ცენტრის ხელმძღვანელის, ამავდროულად საჭადრაკო ჩემპიონატის მასპინძლის ბიძინა გობრონიძის განცხადებით ტურნირი დაძაბულად, თუმცა 7 გარემოში მიმდინარეობს და მისივე თქმით, ყველანი საფინალო შეხვედრას ელოდება. საკმაოდ დაძაბული ორთაბრძოლებია და როგორც მე ოზურგეთის სპორტის განვითარების ცენტრის დირექტორი გულშემატკივრობ ოზურგეთს და საკმაოდ კარგად მონაწილეობენ ამ ტურნირში. რა თქმა უნდა, მონაწილეთა შორის შეზღუდული ასაკი არ არის და მე პირადად გულშემატკივრობ. პატარა